საქართველოს აქვს ყველა რესურსი, რომ გონივრული მართვის შემთხვევაში საკუთარი თავი შეინახოს. ჩვენ მოვაწესრიგებთ ბიუჯეტს, მოვაწესრიგებთ ჩვენს ქალაქებსა და სოფლებს და ამას ყველა რიგითი ქართველი იგრძნობს. ჩვენ ვართ გარანტი იმისა, რომ ყოველი თეთრი ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტებიდან მოხმარდება თქვენს ოჯახებს და თქვენ შვილებს და შეწყდება ფლანგვა და დატაცება ბიუჯეტისა და ჩვენ ერთად მოვაწესრიგებთ ქალაქს. ყველა კატეგორიის პენსიონერი და სოციალურად დაუცველი ყოველთვიურად მიიღებს პლუს 25 ლარიან დანამატს. ამისთვის სავსების საკმარისია ხელისუფლება უარი თქვა ძვირადღირებულ ჯიპებზე და ფუფუნების სხვა საკმებს. მთელს ქვეყანაში შეიქმნება სამაცივრე და მშრალი ტიპის საწყობები. შედეგად გლეხს მოწეული მოსავალი აღარ გაუფუჭდება. ასევე დავაზღვრთ მოსავალს და უზრუნველყოფთ გარანტირებულ ბაზრებს. დროა მოვაწესრიგოთ ქვეყანა. ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებამ დაამტკიცა, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა არის ერთ მხარეს. ჩვენ და საქართველოს მოსახლეობა კი მეორე მხარეს. გააკეთე არჩევანი სუც უარესსა და კარგს შორის. აირჩიე ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია. ხოლო ჩვენს პოლიტიკურ გუნდს აქვს ძალა, ცოდნა და გამბედაობა, რომ უზრუნველყოს მშვიდობა და მოაწესრიგოს საქართველო. აირჩიე ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია და სამივე ბიულეტენში შემოხაზე ნომერი 3. დროა მოვაწესრიგოთ ქვეყანა.